ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებას მასპინძლობს საქართველოს 60-მდე ქვეყნის წარმომადგენელი არის ქვეყანაში ჩამოსული, მათ შორის ძალიან ბევრი გენერალი და ნატოს სხვადასხვა სტრუქტურების ხელმძღვანელები, სამხედრო სტრუქტურების ხელმძღვანელები. ჩვენი ქვეყანა შერჩეული იყო როგორც კონფერენციის მასპინძელი და თავისთავად ასეთი ტიპის ღონისძიებების ნატოს არაწევრ ქვეყანაში ჩატარება ყოველთვის ხაზგასმით იმის მანიშნი, თანამშრომლობის მანიშნებელია წარმატების და მხარდაჭერის ხარისხის, რომელიც ამ ურთიერთობებში არსებობს. როგორც წესი, ასეთი ღონისძიებები წევრ ქვეყნებში ტარდება ხოლმე. ჩვენ დღეს თავდაცვის სამინისტროში ვუმასპინძლეთ გენერლებს, ვისაუბრეთ ძალიან ბევრ სხვადასხვა ერთობლივად დაგეგმილ ღონისძიებაზე, მათ შორის სწავლებებზე, რომელიც ნატო საქართველოს სწავლებებზე, რომელიც შემოდგომაზე უნდა ჩატარდეს და ასევე JTEC-ის შესახებ, იმიტომ რომ მაისში ის უკვე იწყებს აქტიურ მოქმედებას და რეალური ღონისძიებების განხორციელებას, სწავლებას იწყებს, შეფასებას იწყებს და ბუნებრივია, რომ ჩვენი პარტნიორების მონაწილეობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ამიტომ ნებისმიერ ეს ვიზიტის დროს ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რაც შეიძლება მეტი გენერალი, რაც შეიძლება მეტი მაღალი სამხედრო თანამდებობის პირი მოვიზიტოთ საქართველოში, სწორედ ნატო საქართველოს ერთობლივი სწავლების ცენტრის საქმიანობის ფარგლებში. Just had an extremely productive and friendly meeting with the Georgian minister and CHOP, reinforcing the partnership between NATO and Georgia. And the matters we discussed was the contribution of Georgia to the ongoing Afghanistan mission and the sacrifice on our respect for what's been achieved. For ways to further the cooperation between NATO and Georgia, and specifically discussions about the JTEC and how we can better use the JTEC for wider NATO training and exercising and bringing it under the umbrella of everything else we do.